გაცნობით, გავიცანით ჩვენს მეგობართან, თან უნდა საათესთი უცნაური სახელისო ისტორია არის. Ну მე პროფესიით ვარ ექიმი, მე უღლეც პროფესიით არის ექიმი, ორივე ოფთალმოლოგები ვართ, ესე ვთქვათ. თვალის მიმართულებით და გავიცანით იქ ერთმანეთი და ანი მეუბნება რომ ისე რომ მეო ჩავაბარიო ოფთალმოლოგიაში რეზიდენტურაში. მოთხარი მეც მან ჩავაბარე თქო. შენ რანაირ ჩავაბარიო? შენ გამოსაზე არ მინახი ხარ, არსად არ მინახი ხარ, თან დიდი კონკურსი იყო მოკლედ და სულ ხუთი ადამიანი მოხვდა, მათ შორის იყო ჩემი მეუღლე და რადგან ეს კონკურსი იყო, მე მაშინაც უკვე მღეროდი და ანუ ეს რაღაც ჩემი სიღრმეა დამეხმარე ესე ვთქვა, ჩავაბარე სხვა სპორტულ მედიცინაზე, სადაც არ იყო კონკურსი და მე გადავედი ოფთალმოლოგიაში. რატო? რატო? ხდება სპორტული მედიცინაში გვაგვიძა. ძალიან დიდი. მაგრამ მე მესმის გიორგი. ანუ მე უნდა რომ შანსი არის შენ გამოსაზე არ მინახარ, ხვალ სწავლა იწყებაო და შენ იქ რანერად მოხო, არც გამოსაზე იყავ, ასეთი კონკურსი იყო, ლუშავაბარო, შენ იქ ვერ მოხვდებოდი, მოთხარი? ხვალ გაჩვენებ, შეხვდებით იქ თქო და მივედი და იქ ასე შევხვდით ორთაჭალის ვანის თვალის კლინიკაში.